Batumis Sauniversität und Hospital Schitz in der Sachals Lochonis Zieba Gaimarta. Das ist die Bulebis Administration, Tanam Schomlebide Patienten, die Maulodneli Surprise mit Gane Bures. Motzaulist Umrebisatus der Personalist, wie Moiz auf Flashmobi. Batumis Sartaschorse Sauniversität und Hospitalist Direktor, Ismet Mikeladzem, Sazuga Döbas, Dam de Gishoba, Halitz Eli Maulod, Sadama Jam, Teloba Usurwa. Asewe Agnishna, Isitro Morieta, Stramitz, Els Pau, Pasukamuklebis Aktias, Periodulat Gana. Ღონისძიება ბავშვთა გასართობი ცენტრის Royal Family-ის ორგანიზებით გაიმართა. Ჩვენ გვინდა და პაციენტების ერთად, ჩვენი კოლეგების ერთად, თანამშრომლების ერთად გავაზიაროთ აი ლამაზი დღე, აი შობა ახალი წელი, მოულოცოთ ყველა კოლეგას, პაციენტებს და მთელ საქართველოს. Დამდე გახაწევს უსურვებ, ულოცავ ყველას, ბავ მოგვიწყოთ საჩუქარი, მოულოდნელი საჩუქარი, ასეთ კრიტიკულ მდგომარეობაში ღმერთმა ყველა პაციენტი გამოგვიჯანმრთელოს, კარგად გვიმყოფოს და ჩვენ ყველა მოქალაქეს უსურვებ კარგად და ჯანმრთელად ყოფნას. ჯანმრთელობის გამო დიდი მადლობა ჩვენ ხელმძღვანელობას ასეთი გახალისებისთვის და კარგი საღამოსთვის.